საღამო მშვიდობის, დღეს პარასკევია, ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, მომღერალი ავთო ჩადუნელი. პრინციპში იმასაც დავამატებდი, რომ ადამიანი, რომლის სიმღერასაც შეიძლება ითქვას, ყოველდღე, ყოველდღიურად ითხოვენ ჩვენს ტალღაზე და საუბარი მაქვს სიმღერაზე განარამია. ნუ აი, შეუძლებელია, რომ დადგეს ისეთი დღე, როცა ეს სიმღერა არ მოითხოვონ. მადლობა მობრძანებისთვის და საღამო მშვიდობის. ძალიან გამეხარდა, დიდი მადლობა ასე თვილად მიიღება. რამდენჯერ თქვენ რადიოში ვარ, ბედნიერი ვარ, ისევ და ისევ ბედნიერი ვარ. მივესალმები სრულიად საქართველოს. სულ ყველა მიყვარხართ, ძალიან მომენატრე და ბედნიერი ვარ დღეს, რომ მე ამ სტუდიაში ვარ. რადიო კი ხვდება თბილად ატკბილად, მაგრამ ხალხს ძალიან გაახარებს ახლა შენი სტუმრობა, იმიტომ რომ მართლა როგორც აღნიშნე, აი ჩვენი გადაცემის საწყის ახლა სულ რაღაც რამოდენიმე წუთის წინ, შენი სიმღერა და განსაკუთრებით ერთ-ერთი სიმღერა საკუთ ისეთი მოთხოვნადი არის და ვფიქრობ განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც შენი გულშემატკივარია და შენი რეპერტუარის და შენი შემოქმედების განსაკუთრებით გაუხარდებათ შენი სტუმრობა დღეს ჩვენს ეთერში. მე ძალიან მიხარია ახლა რადიო, იმიტომ თქვი რომ თელი ეს პერსონალი ვინც არის თაკო, სულ ყველას და ძალიან მიხარია ესეთი თავ რო თქვა და ჩამოთვალოთ. ძალიან ბედნიერი ვარ რომ თქვენ ხვდებით, რამდენი წელია უკვე ეს ითვლის 10 წელეულებს ითვლის. კი, მე პირადად 18 წელი და ამ 18 წლიდან ალბათ საკმაოდ ისეთი 10 წელი იქნება. მე პირველი თანამშრომლობა 2006 წელს დავიწყე, შემდეგ 10-ში და მე 2015-დან განვაახლე და უკვე და დიდი ხნის მეგობრობა ქონია ჩვენ. კი, და უცვლელი თაკო. სულ შეხარ ჩემი სიმღერების ეს დამპრემიერებელი. ხო, ეტყობა კარგად გაქვს შენც და სტილი. ეს თემა და მე ძალიან მიხარია ხა ჩვენ განარამეათ დავიწყეთ საუბარი, ის რომ ძალიან მალე სატელევიზიო პრემიერა იქნება, შემდეგ შაბათ სატელევიზიო პრემიერა მერიკო კარტოზიას თან მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან უსაყვარლესი ჟურნალისტი და ქალბატონი და იქაც გიხილავს მოკლედ ჩვენი მსმენელი, ვინც ახლა გვისმენს. და სანამ, ესე იგი, ისიც დავაანონსოთ, რომ ორი ცოცხალი შესრულება გვექნება გადაცემის განმავლობაში და პლუს ახალ სიმღერასაც დავაპრემიერებთ. სიახლეებით ხარ მოკლედ ჩვენთან მოსული და ასევე სიახლეებისთვის ჩამოხვედი შენ საქართველოს ში და შენ უკვე რაღაც გარკვეული პერიოდია კოვიდის პერიოდში მოგიწია საქართველოდან წასვლა, ხომ ასეა? ემიგრანტობა, ხო? ალბათ ესე გამოდის. ემიგრანტობა გამოდის. მიუხედავად იმისა, რომ იქ ორი მოქალაქეობაც გაქვს და გაკავშირებს. მოდი მოგვიყევი, რატომ გადაწყვეტი და რატომ წახვედი და რამდენად მარტივია ეს ყველაფერი? ისრაელში იმყოფები და ისრაელს ცხოვრობ, ეს დავამატე. კი, და მე მახსოვს ერთად ერთი ეთერი ქონდა, როდესაც დაბრუნდი, მე 2008-ში წავედი და შემდეგ 7 წლის მერე ჩამოვედი. Ну, ჩამოდიოდი პერიოდულად ხოლმე და ერთ გადაცემაში მახსოვს, რომ თაკომ მკითხა, რომ აი თუ წახვალ სადმე და რაღაც და კიდევაც თქვი რომ არ მინდა, არსად არ მინდა წასვლა, არაფერი რაღაც, რომ იმიტომ რომ პირველი რო ჩადიხარ, ძალიან ძნელია და თულად აღიქვამ ამ ყველაფერს, შენი ქვეყნიდან განშორება, შენი ახლობლები, შენი ეს და რომ დავბრუნდი და რაღაც მანჩი ჩემ ახლობლებს ხშირად მაინც ვერ ნახულობდი. ტელეფონით მოვიკითხავდი და დღეს იმდენი საშუალება არის, რომ შეგიძლია ინტერნეტი დაურეკო. Ну, машина იყო, ალბათ. ხო, машини ახალი შემოსული იყო და შეგიძლია უფრო არისო ისე რა, ის ახალი შემოსული იყო ეგ სისტემა და მაინც ერთი რო აიკვიატებ ადამიანს რომ ეს უნდა გავაკეთო და რაღაცა მე ეგეთი ბახასიათში მაინც ვაკეთებ, მაგრამ კოვიდის დროს ისეთი პერიოდი დაემთხვა რომ თელსოფლიოს გაუჭირდა და ყველას გაუჭირდა და დავრჩი სახლში სადღაც 6 თვე არ მუშაობდი არაფერი და გამომიჩნდა ისრაელიდან რაღაც შემოთავაზებები. უკვე რო ფიქრობდი, იმდენად არ გამიჭირდებოდა, იმიტომ რომ წასულა წამოსულა და როგორც გადავხედე ჩემ ცხოვრებას, არ უნდა იყო ადამიანი, მე მგონი ერთი კარები როცა იხურება, მეორე კარებს დაინახავ, ღიას უნდა გახვიდე. შეიძლება დღეს იქ ხარ, ხვალე სხვაგან იქნები,
ამას მე მგონი ძალიან ისე ესეა ჩვენი ცხოვრება, მე მგონი და ცოტა ანუ ცხოვრებიდან გამომდინარე მოგიწამნა ბიჭის გადაცემა, თუმცა არ გეკმობდი არანაირად, იმიტომ რომ ჩამოხვედი რაღაც წლები და აქ ვცდილობდი რომ რაღაცნაირად აგეწყო შენი საქმიანობა, ხო? კი, მაგრამ ავაწყე, ბევრი აი ჩაწერა თავისი ალბომი, თავისი აი ძალიან ბევრი რაღაცები, აი ძალიან მიხარია რომ ეს პერიოდი მე ვიყავი და არ დამიკარგავს. ჩაწერები, ჩემი საყვარელი საქმეს ვაკეთებდი, ოჯახის ყურადღება შემეძლოს ყველაფერი, აი ესეთი არ დუნდებოდი და არ ჩერდები და დღესაც არ ჩერდები. Да. Ну, ახლა ნებისმიერი ადგილიდან შეუძლია ადამიანს რომ არ გაჩერდეს, ჩაწეროს სიმღერები და მიაწოდოს საყვარელ საქართველოს და თავის გულშემატკივრებს, ვინც საქართველოში ცხოვრობს. იმიტომ განსაკუთრებით ალბათ აქ უფრო უყვართ ხო შენ შემოქმედება. თუმცა იქაც, სადაც ხარ და მოგვაწეობ. იქაც მომიწია საშუალება, ნოემბერში გაიხსნა ქართული რესტორანი, ქალაქ ბათიამში გემო, რესტორანს ქვია გემო ქართული რესტორანია. და მანდ ვატარებ ხოლმე საღამოს კვირაში 2 დღე, 3 დღე და ძალიან ბევრი მოდია ქართველი სვენელები, თვითონ იქაური ადგილობრივი სვენელები, იმიტომ რომ ბევრი ნახეს ეს საქართველოს შემოდი. და ყველაზე მეტად ეს ხალხი რომ მოდის შენთან რესტორანში, თან ახალი გახსნილი არის, არის თუ არის მომენტები, როცა ეს შენი რეპერტუარიდან პირადად შენის სიმღერებიდან ინთხოვენ რომელიმე სიმღერას განსაკუთრებით? კი, სხვათაშორის განარავია მოწოდილას. იქაც, იქაც. კი და რაც ქვეყანაზე ვარცხლავებია, ეს ჩემი სიმღერა არის, ეს განახლებული ვერსია, რო ჩემ თავზე არ დავიბრალო და ძალიან აი მეგონა რომ აი სულ სხვა ჟანრი იქნებოდა საჭირო რაღაც, მაგრამ აი ეს ქართული სიმღერები, როდესაც აი ვატარებ ქართულად საღამოს, აი გესმის, აი რა კარგია და აი რა კარგია და აი ქართული სიმღერა გესმის. იქაც მონატრებული ხალხი მოდის. მონატრებული საქართველო. კი, მონატრებული და უკვე არის იმის საშუალება, რომ ეგენი ზოგი დიდი ხნის წასულია და ვერ ჩამოდიოდა. კი, ჩამოდიან, მაგრამ უკვე ზოგი საბუთი არ აქვს ალბათ. ზოგი არის ბევრი, რომ ვერ ახერხებს ჩამოსვლას, საბუთები ვოლონდე ვერ მოაწეს რიგა რაღაც, მაგრამ არის ისეთი, რომ ზოგმა მაგათ ვერ მოიცალა. და ეს ქართული იმას რო უსმენ ეს სიტუაციას, აი ძალიან მოწონდა. მეც მიხარია ახლა მომღერლისთვის და ხელოვნისთვის ისეთი ამბავია, რომ არ არის ეგრო რომ ერთ ადგილზე იყო და რაღაც აი ესეთი მოხეტიალე მუსიკოსი. ისე მაინტერესებს აი კოვიდიდან გამომდინარე, ცხოვრებიდან გამომდინარე, მაგრამ რამდენად მარტივად შეეგუე აი ყოველდღიურ ცხოვრებას, მუშაობას, ან თავიდან როცა ჩახვედი. Ну ეს პირველი ვიზიტი არ იყო ისრაელში, მაგრამ მაინც ამდენად მარტივი იყო და როგორც ვიცი ოჯახთან ერთად ვიყავდი, ხო? რა არის აი უკვე ეს ეგ სხვანაირი ცხოვრება იყო თავიდან, სხვა რეჟიმში ხარ, სულ რეჟიმში და ну адრე იღვიძებ საქართველოს. ხო, адრეც იღვიძებ. სადღაც 6:00-ზე ვგები. 6:00-ზე ვიღვიძებ, 7:00-ზე სამსახურში ვარ. მაგრამ უკვე გამიადვილდა, იმიტომ რომ ენა ვიცი, კომუნიკაცია შემიძლია, საუბრო და მუშაობ. ხო, ხო, გითხარი, აბა ივრითულად არ დაიდარდო. არ დაიდარდო. ახ, ნუ არ ინერვიულად რამე. ეგეთი. მოიცადე, ისე არ განიცადო, არ დაიდარდო, არ მოიწინო რამე მსგავსი. აა, კარგი, თუ გაგვახსენდება შემდეგში. გამახსენდება და ზუსტად ისე გადავწერე. ანუ ენა ასე თუ ისე ვიცით ესე იგი. და გამაგრის კომუნიკაცია იქ ხალხთან. კი, ენა ვიცი, დღე ადრე თუ ვეძებდი ხოლმე რომ აი ქართულად მოლაპარაკე, რუსული ენაც ვიცი, რუსულად მოლაპარაკეს, ეხლა უკვე აღარავის არ ვეძებ. იმიტომ რომ შემიძლია ჩვეულებრივად მივიდე და ივრითულად ვესაუბრო. ტელეფონშიც ახლა როდესაც რეკავდი, სულ ვარჩევდი ხოლმე ვინმე რუსულად თუ საუბრობს, ახლა არ ვეძებ. აი მეთქი არ არის პრობლემა ვირთულად მესაუბრეთ მეთქი. და მოხდი კიდე საწყობში, ერთ-ერთ საწყობში, სადაც საერთოდ არ საუბრობენ არც რუსულად, არც ქართულად. და უკვე იქ უფრო პრაქტიკა, უკვე წელწად ნახევარია და ჩვეულებრივად კომუნიკაცია და როდესაც კომუნიკაციაში შედიხარ და საუბრობ და თაჯიმანი არ გჭირდება და შენ ემოციას გადაცემ, ხო, აი რაც გინდა, რისი თქმას გინდა, ხო? უკვე სხვა თორე თარჯიმნის გადათარგმნილი ნათქვამი სულ სხვა არის. თან არ ციცი ახლა რას გადათარგმნის უკვე. ხო, არ ციცი ახლა, შეიძლება შეალამაზოს, შეიძლება ცოტა უხეშად, ხო, უხეში ფორმით მიაწოდოს. ცოტა უხეშად. ცოტა უხეშად მიაწოდოს ინფორმაცია და უფრო არ გამიჭირდა და აი ამ ქართულ რესტორანში სადაც გიწევს ის ორი დღე მუშაობა, ივრითულ სიმღერებსაც თავაზობ. თუ ერთად უფრო ქართულ პროგრამაზე არის საუბარი, იქ დაგამიდიან რომ ქართული რესტორანი არის.
მე მაქვს რეპერტუარში სხვადასხვა ენებზე, უკრაინული, რუსული, იტალიური, რუსული სიმღერები რა უკვე, ივრითული, ქართული, ეხლა რუსულ სიმღერას რაც შეეხება, ნახე ძირითადად მაინც არა რა არის ის აი სხვათა შორის პრეტენზია იქაც ყოფილა ხოლმე რომ მოსულა რომ აი რუსულ სიმღერას რატომ ღერი ხარ. არის სტუმრების შორის ბევრნაირი ტურისტები, თუნდაც ტურისტები და არა ტურისტებიც, იმიტომ რომ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან არიან ჩამოსულები აზერბაიჯანიდან, უკრაინიდან, რუსეთიდან, სასომხეთიდან და რაღაც ისეთი შერეული პუბლიკა, რომ აი არ უნდა იმას შელი ინგლისური, თუნდაც ინგლისური ვიცი, მაგრამ არ უნდა ის შენი ინგლისური. ანუ მრავალფეროვან მუსიკალურ პროგრამას თავაზობ შენს, ასე ვთქვათ, მსმენელს, მაყურებელს, ვინც მოდის ამ რესტორანში. ეხლა მე მინდა რიგით პირველი ლაივი შევთავაზო ჩვენს რადიო მსმენელებს და ეს გახლავთ სიმღერა „ფაჩუჩები“. მე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა. ხო, ეს სიმღერა არის და რაღაცა რომ გავიხსენოთ, მუსიკა ტექსტი ვის ეკუთვნის, ვის გაუჩნდა იდეა რომ ეს სიმღერა დამზადებულიყო, კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, იმიტომ ეს სიმღერა ჩვენს მუსიკალურ ბაზაში იმყოფება და პრემიერების თანავე საკმაოდ მოთხოვნადი იყო, თუმცა დროს მაინც შემორჩა ი როგორც ვისაუბრეთ განარამი, ანუ ხო და რაც ეხება ფაჩუჩებს, მცირე ინფორმაცია და შემდეგ შევთავაზოთ ლაივს. ფაჩუჩებს რაც ეხება, ბატონო გიორგი მშვენიერაძის იდეა იყო, რაღაც მინდოდა სიმღერა და უბრალოდ ვიკითხე რომ აი თუ შეიძლება რომ რაღაც იდეა მაინტერესებს რაღაც და ამ სიმღერას ჩემი ცოლისმა ისე სამოყვარულოდ უკრავს და მღეროდა გიყიდე ფაჩუჩებს და შემდეგ რაღაც ტექსტებს იძახდა და მე მოვიძიეს ტექსტები, რაღაც ხალხური სიმღერა და შემდეგ თავისთავად ცირამ გააკეთა ეს ყველაფერი არანჟირება, მამა ჩემი კლარნეტს უკრავს იქ ტარელ ჩადუნელი და ეს სიმღერა სხვათა შორის ეხლაც ისრაელში რომ ღერი ვარ ხოლმე, გიყიდე და ყველა ჩემთან ერთად დღეს დავწავი. იმიტომ რომ რა არის ისი ცოტა ისე რომ ავიღოთ ქართველ ადამიანში არის ისეთი რაღაც რომ კი ქალაქურ სიმღერას მოусმე რაღაც, მაგრამ ბახუში რო შედის და რაღაც მე წავე და ნემპედაორე ქეიფის დროს არ თქმა უნდა ხელების გაშლა ყველას უნდა, ხო და ეს რაც არ უნდა გავიპრანჭოთ და რაღაც, ხო ანუ შეცკავას მივაწეთ მეც, ხო რაც მეც ვიყვარს აი ეს ქალაქური სიმღერა ის, მაგრამ აი ოკეი ბაბა და ეგ სიმღერა გამართლებულია რა. ხოლმე მოდი ეხლა ვიმღეროთ რომ ხელებიც გავსკავოთ, ვიცეკოთ და ვიმღეროთ. ფაქტურად წინა ჩართვა ემიგრაციის თემას დავუთმეთ, იმიტომ რომ ჩვენთან ყოველდღურად იგივე თხოვნების განმავლობაში ძალიან ბევრი ემიგრანტი გვიკავშირდება. არერთი ადამიანი ალბათ ეხლა აპირებს რომ გახდეს ემიგრანტი და სწორედ ამიტომაც ძალიან ისეთი რთული თემა არის და მძიმე თემა არის საქართველოსთვის და მე მაინტერესებს მიუხედავად იმისა რომ ახლა იქ ასე თუ ისე უკვე აეწყვე, აპირებ თუ არა საომალოდ ჩამოსოთ, თუ ჯერჯერობით უახლოეს პერიოდში არ იგეგმება. რა არის ეს მთავარი ჩემთვის იყო რომ ეს პანდემიის დროს მთელი მსოფლიო აერია და ყველაფერი აერია და მთავარი არის რომ ჩემი საქმიანობა ძალიან მაგრად მიყვარს და მე შესაძლებელი იყო რომ სადღაც ვიგრძენ იმის საშუალება რომ შეიძლება ჩემ საქმიანობაში დიდი პაუზა გამეკეთებინა, ოჯახი მყავს და ოჯახზე რა თქმა უნდა იზრუნო, მაგრამ ერთ რამეს მივხვდი რომ როდესაც არის რაღაც პერიოდი, ეს პერიოდი ცოტა სხვანაირად უნდა გამოვიყენო, უნდა შეცვალო. მე კიდევაც ვთქვი რომ აი არც ფიქრობდი რომ წავსულიყავი და რაღაც ისეთი იმით განწყობით ვიყავი, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ აი ჩამოვალ ისევ ჩამ. მე შემიძლია წავიდე, წამოვიდე, ხა ერთი წელიწადნახევარი რაც წასულიყავ და ჩამოვედი და ძალიან ბედნიერი ვარ რომ აი შემიძლია თავისუფლად ჩამოვიდე და ჩემი ანუ ძალიან ბევრჯერ ახსენე ოჯახი და ოჯახი რამდენად გიწყობს ხელს თუნდაც ამ სფეროში რო იყო წარმატებული. შენ შვილებს თუ აქვს რაღაც გარკვეული ნიჭი სიმღერისადმი, იგივე შენს მეუღლეს? კი, რა თქმა უნდა, ამ საქმიანობაში ჩემი ოჯახი ძალიან მაგრად ხელს მიწყოს, იმიტომ რომ აი იყო რაღაც პერიოდები იყო რომ გადართული ვიყავი ჩაწერებზე, ეს მოგეხსენებათ რომ ბევრი ხარჯებთან არის დაკავშირებული და აქ ოჯახიც თავისთავად გვერდში გიდგას და მე მიხარია რომ ჩემი მეუღლე მუსიკალური გულშემატკივარია, ძნელა, ხო? კი, მუსიკალურია და უყვარს მუსიკა, უყვარს სიმღერა და პირველ რიგში, როდესაც ოჯახი შენ თანადგომას გიცხადებს, ჩემი ვალდებულებაა რომ მე ოჯახს თანადგომა გამოუცხადო, რომ მე ჩემი ოჯახი შეძლო რომ უზრუნო ყოფილიყო
მყავდეს და არ მოვიქცე ისე რომ რაღაც ეგოისტი ვიყო. აბა რა, ნებისმიერი ადამიანი შვალია რომ თავის ოჯახზე იზრუნოს. ეგოისტურად არ გამომივიდეს რაღაც და მარტო ჩემ თავზე ფიქრობდა რაღაც. ეს არის ჩემი აი როგორც თქვა საყვარელი საქმე, გინდა ხობი თქვა როგორც ის, მაგრამ მე ამის გარშე არ შემიძლია. ეს ჩემი ცხოვრების ნაწილია. მამა მუსიკოსია და ოჯახს ბავშვებს რაც შეეხება და მეუღლეს რამდენი დღერია. მეუღლეს მუსიკალური განათლება აქვს და ამ ღერის ხათრიანია ამ საკითხში, მორიდებულია. შვილები ჩემ შვილს მუსიკალური აქვს დამთავრებული და მუსიკასთან ახლოს არის ძალიან და პატარას კიდე სულ მეუბნება რომ გიტარაზე დაკვრა მასწავლე გიტარაზე ვიდა სიმღერა რაღაც და არის იმიტომ რომ ჩვენი თაობები ბაბუა ჩემი იყო მუსიკოსი ბიძა ჩემები мама ჩემი და აქ ნეგობია ალბათ ჩვენს გაგიხარდება ის რომ შეეს ერთ-ერთ შულს კონდეს ნიჭი და მისცემ შესაძლებლობას რომ იგივე სფეროში განვითარდეს ძალიან დიდი სიყვარული უნდა კონდეს ამ სფეროსადმი რომ შენ ამ ყველაფერს გაუძლო გაჭირვებას გაუძლო არის პერიოდები ჩავარდნებია და არ დაანებო თავი ეს საქმისადმი სიყვარული უნდა კონდეს ისე რომ აი ვიმღერებ და რაღაც აი ვინ როგორ მოისურვებს თუ მოისურვებე ძალიან მოხარული იქნები და ხელსაც შეუწყობ მაგრამ დრო გიჩვენებს რა ვიცი თავარია შენი საქმე გიყვარდეს არ საკეთე და შენც თავისთავად როგორც მამა მათ გვერდში იქნები თუ კი ისინი მიიღებენ გადაწყვეტილებას რომ იგივე ამ სფეროში იმოღვაწეო. რა თქმა უნდა. კარგი, მოდი რიგით მეორე ცოცხალი შესრულება შევთავაზ. ეს გახლავთ სიმღერა ვარსკვლავები. ეს ვარსკვლავები არის ესეც ძველი ხალხური სიმღერა. და ეს სიმღერაც განვაახლეთ, გავაცოცხლეთ, იმიტომ რომ პირველი რო ვიყავი სიმართლე ხა პირველად ისრაელში ძალიან უყვარდა სხვათაშორის ეს სიმღერა. და ერთ-ერთ ჩემ პროგრამაში მქონდა ამ სიმღერაზე ეს გამახვილებელი ყურადღება, რომ ეს სიმღერა გამეკეთებინა, რაღაც განმეახლა და ვიკითხე ვინ არის ავტორი, ვინ და როგორ და ეს ხალხური სიმღერა, ძველი სიმღერა და განახლებული ვერსია ეს არის ცირა ბზიშვილის განახლებული ვერსია. და აქვე აღნიშნოთ ისიც რომ შემდეგ ჩართვაში ახალ სიმღერას რო ვაპრემიერებთ ასევე ვაიბერ ჩართვა გვექნება ჩვენს ცირაკოსთან. ეგ ცირა სიმღერაზე მე კიდე ცალკე ძალიან ვრცელი თემაა ისეთი რომ დაწუნებული ვარ კი. კი, რამდენი ვაგძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად აი ეს მხიარულად უკვე სამნი შემოვიჭერით ჩვენს ტალღაზე და როგორც მივხვდით ვაიბერ ჩართვა განხორციელდა უსაყვალეს უნიჭიერეს კომპოზიტორ შემსრულებელთან ცირა ბზიშვილთან ცირა მოგესალმებით საღამომშვიდობის საღამომშვიდობის თაკო მოგესალმებით კარგად კარგად ისმის ჩემი ხმა ცოტა ცუდათ მესმის, თუმცა ჩემი ხმა თუ ისმის, კარგად? კი, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, შენი ხმა ძალიან კარგად გამოიყურები, ძალიან ლამაზად გამოიყურები. უბრალოდ ცუდი ის არის, რომ Viber ჩართვა და აქ ჩვენს გვერდით არის მყოფები. ავთო, აქ არის ავთო, შეგიძლია შენც ასევე გაესაუბრო. მესალმები ცირა. მესალმები ავთოსაც, მესალმები და ჩემს საყვარელ რადიოს არ დაიდარდოს სმენელებს, რომლებიც ძალიან ერთგულად ესე წლების განმავლობაში მოყვებიან ჩემს მოქმედებას და ყველა მათთან შეხება მაბედნიერებს და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მათ. ჩვენც ასევე. მოკლედ დადგა ის მომენტი, როგორც ჩანს და ის დღე და ის წუთი, ბევრი ლოდინის შემდეგ, რომ რაღაცა ახალ სიმღერაზე ავთო შესრულებით პრემიერაზე უნდა ჩაგერთოთ. ორი სიტყვა მინდა ავთოზე ვთქვა, იმიტომ რომ უკვე ძალიან დიდი ხანია პრინციპში თანამშრომლობ ჩემთან, ჩემ სტუდიასთან, ჩემ შემოქმედებასთან. აქვს რამოდენიმე ჩემი სიმღერა, თუმცა ძალიან מחარებს ის ფაქტი, რომ ყველაზე რეიტინგული მისი სიმღერა არის განარამეა. კი ბატონო, გეთანხმები. მე აღნიშნე კიდეც, მივესალმე სწორედ ამ ტექსტით, რომ სიმღერა, რომელსაც ყოველდღე ითხოვს მსმენელი, აი აქტიურად თხოვნების განმავლობაში. გარდა იმისა, რომ არის პროგრამაში, ასე იგი პლუს დამატებით უნდათ კიდევ რომ მოისმინონ ეს სიმღერა და გიждდებიან მოკლედ ამ სიმღერაზე ძალიან მოთხოვნადია. მიუხედავთ იმისა, რომ საკმაოდ დიდი დრო გავიდა ამ სიმღერის დაპრემიერებიდან. ავტორი ცირა ბზიშვილი, შემსრულებელი ავთო ჩადუნელი. კი, რამოდენიმე წელი გავიდა ამ სიმღერის პრემიერიდან, რა თქმა უნდა და ძალიან
კარგია, როცა ასე შეიყვარა მსმენელმა მისი რეპერტუარიდან. სხვა სიმღერებსაც ნამდვილად ყავს თავისი მსმენელი და ქონდა ძალიან კარგი შედეგები. თვითონ ავთოც ისეთი ადამიანია, რომ რაღაც აი ვერტიკალში მიდის მისი განვითარება, რაღაც აი თავიდან თითქოს ყველა ჟანრი, ყველა სპეციფიკის სიმღერა ჩაიწერა ჩემ სტუდიაში, არა მხოლოდ ჩემი, სხვადასხვა ავტორების, და გაკეთდა ბევრი ვერსიები ახალი მისი შესრულებით. თუმცა თვითონ ისე შეეცვალა დამოკიდებულება თავის საქმესთან და იმდენად შეეცვალა და საკუთარ თავთან მოთხოვნა, რომ ძალიან ვაფასებ ამ ყველაფერს და მე ზოგადად ძალიან მიყვარს ერთგული წესიერი ისეთი ადამიანები, ვინ საკუთარ თავზეც რა თქმა უნდა მუშაობს და იზრდება, და ასეთ ადამიანებს, როცა აქვთ შენი რეპერტუარიდან, შენი შემოქმედებიდან რაღაცა შენი ნაწილი, თითქოს უფრო გრძნობ, რომ ისინი უფრთხილდებიან. და ასე რომ დიდი მადლობა ავთოს ჩემთან ყველა სიმღერის ესე შეყვარებისთვის და გაფრთხილებისთვის. ხოლო ახალ სიმღერას, რაც შეეხება ეხა, რომელიც უნდა დღეს დაპრემიერდეს, საკმაოდ ისეთი ცოტა სახალისო ისტორია, იმიტომ რომ ავთოს არ აქვს მოსმენილი ეს სიმღერა, ბოლო ვერსია პირდაპირ მოისმეს პირდაპირ ეთერში, და ესეც რა თქმა უნდა მიუთითებს იმაზე, რამხელა ნდობა აქვს და რანაირად თავისუფლად არის, ეხა იცის რომ კარგი გამოვიდოდა. კი, გეთანხმები. ნამდვილად ეგრეა. ხო, ამ სიმღერაზეც ალბათ გამომდინარე იქიდან, რომ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე საკმაოდ ხშირად, რომ სხვა სიმღერებიც რო იგზავნება არ აქვთ ხოლმე მოსმენილი, მაგრამ ესეთი ნდობა აქვს ხალხს და ხელოვან ადამიანებს, შენ დამი ჩემოცირა, ეს არ შემეზო რომ არ დამემატებინა და გააგრძელე, აღარ შეგიშლიდა. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია, რა თქმა უნდა. Ну, гана рамея, я хотя дабубрундები იმას, იმდენად კარგად მიიღო მსმენელმა, რომ ვიფიქრე, რომ ამ ჟანრში კიდევ გვეცადა რაღაცა ახალი სიმღერა, ყოფილიყო ზუსტად აი ამ სპეციფიკის, და ეს სიმღერა, რომელსაც ქვია მერერა, ვფიქრობ, რომ თუმცა ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რა თქმა უნდა, ამას მსმენელი შეაფასებს, მაყურებელი შეაფასებს, ვფიქრობ, რომ იმდენად კარგი გამოვიდა, მე მაგალითად პირადად მასზე მეტად მომთონს ეს ახალი სიმღერა, ნახოთ რა იქნება. და პატარა სიურპრიზი მაქვს ავთოსთვის, ეხა ესე გამოვიდა, რომ მე უნდა გავაჟღერო ეს სიურპრიზი ამ სიმღერაზე. ჩემთან ერთად იმუშავეს მუსიკოსებმა და მინდა, რომ მადლობა გადავუხადო მათ. ესენი არიან ჩემი მუსიკალური ძმა და მეგობარი, ჩვენი ვირტუოზი ხვიჩა მაღლაკელიძე, და ყავს ცოცხალი საქსაფონის შემსრულებელი, ძალიან ლამაზი ქალბატონი გვანთა გიგიბერია, რომელთან ერთხელ მქონდა უკვე შეხება და მეორეც უკვე ჩემ საკუთარ სიმღერაზე მომიწია მას დამუშავება, და ძალიან ძალიან კარგი გამოვიდა მისი ჩართულობა. რა თქმა უნდა, ეხა თვითონ სიმღერაზე მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, ალბათ უფრო არ უნდა ილაპარაკოს როგორია სიმღერა და ასე შემდეგ, მაგრამ მინდა დავამატო ისიც, რომ არის ისეთი სიმღერა, რომელსაც ერთი ადამიანი აი ესე მეორე ადამიანს გულით მიუძღვნის. ეს არ აქვს მნიშვნელობა, საყვარელი ადამიანი იქნება, ოჯახის წევრი იქნება, ნებისმიერი, და ამ ფორმატშივე ვისარგებლებ და მე ამ სიმღერას დღეს მივუძღვნი ჩემთვის ყველაზე ძვირფას ადამიანს, ჩემს უძვირფასეს მეგობარს, რომელსაც დღეს აქვს დაბადების დღე, ჩემს თეკოს მივუძღვნი. ვაიმე, მეც მიულოცავ თეკოს იუბილეს. ძალიან დიდი, აი და უამრავი სურვილით და ესეთი განწყობებით, და ვეთქვი, რომ ძალიან მაგარი გოგოა, ძალიან მაგარი მეგობარი. უმაგრესი და უერთგულესი. ეს სიმღერა. მეც მიულოცავ თეკოს, უსაყვალესი გოგო არის. მე როგორც ვიცი, უერთგულესი ადამიანია და მინდა ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა ვუსურო და რაღა დაგიმალოთ და ძალიან მომენატრე. იმიტომ რომ მარტო ინტერნეტის საშუალებით ხედავ ხოლმე საოცარ სურათებს, ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია, და ვიცი რომ შენი ერთ-ერთი ის გამორჩეულად უსაყვალესი მეგობარია და უერთგულესი. ასე რომ ის ადამიანი ნამდვილად იმსახურებს და მოვიკითხოთ ერთად ჩვენი ეთერიდან და მეც ვაჩუქებ მაშინ ამ სიმღერას.
არის. ავთოს არ დავაცადე. ავთოსაც ექნება საშუალება იმისა, რომ სიმღერა გააჩქოს და ცირა. კიდევ რა მინდა კითხოთ? ისევ და ისევ ავთოს რეპერტუარის გარშემო რომ ვისაუბროთ, კიდევ ერთი ახალი სიმღერა მზადდება, ხო? მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ ავთოს რაღაც ერთი კვირა არის თუ 10 დღე არის ჩამოვიდა საქართველოში, ანუ 10 დღის განმავლობაში დარჩება საქართველოში და სწორედ იმიტომ ჩამოვიდა, რომ ეს სიმღერები რაღაცა უცბად ჩაიწეროს, დამზადდეს, მიაწოდოს თავის მსმენელს და აი რიგით მეორე სიმღერაზე ორი ოდე სიტყვით რა ვთქვა და შემდეგ რა თქმა უნდა მოგვეცემა საშუალება იმისა, რომ უფრო მეტად ლამაზი ფორმით და დავაპრემიეროთ ჩვენს ეთერში, ანუ ის უკვე მეორე სიმღერა. წეიკად ნახევარია რაც ავთო წავიდა საქართველოდან და წასვლის წინ უკვე მზადება ქონდა ახალი სიმღერების მოკლედ და ერთ-ერთი მართლა ისეთი ადამიანია რომელიც აი ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში იცით ეხა მოგეხსენებათ რომ ცოტა შემოქმედებითი პროცესები სირთულეებთან და დროსთან არის დაკავშირებული და ესე ბეჯითად ელოდებოდა მოკლედ თავის დროს და თავის სიმღერის განსაცდელს და მართლა ძალიან ისეთი ადამიანია, რომ რაღაცა ზედმეტათაც თითქოს არ მეკითხებოდა და არ მაწუხებდა. თუმცა ეხლა რაც ჩამოსულია, აი ეს 10 დღის განმავლობაში ეს სიმღერა უკვე გამზადდა და პრინციპში იმ დღეს ამბობდა, რომ წელიწად ნახევარია, ელოდება თავის სიმღერებს და ამბობდა, რომ რა კარგია, რომ ჩამოვედი, ურიგოთ მომიწია ჩაწერა. და ასევე ჩაწერს მეორე სიმღერას, რომელიც ალბათ მოგვიანებს ნებით უკვე ჯერ ამ სიმღერის პრემიერის შემდეგ რაღაცა დროის შემდეგ გავა თქვენს ეთერში და იმასაც მოისმენს მსმენელი. ესე იგი მე როგორც მივხვდი ავთოს აწყობს რომ ისრაელში იყოს, იმიტომ რომ ურიგოთ მოუწევს ხოლმე აქ რო ჩამოფრინდება. კი, ძალიან საყვარელი, ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან კარგად განავითარა თავის თავი და ძალიან მომწონს მისი ხედვები საკუთარ თავთანაც, საკუთარ ოჯახთანაც და საკუთარ შემოქმედებასთან ერთად. თუმცა ამ სიმღერაზე ხა ჩვენ ბევრი არ გვილაპარაკია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თვითონაც რომ მოისმენს, მიხვდება, რომ ამ სიმღერას მართლა ვიდეორგოლიც ძალიან ჭირდება და ასე რომ ავთო გარანტირებული გექნება მილიონიანი ნახვები. კი, დარწმუნებული ვარ, ანუ სანამ დაიგეგმება შემდეგი ჩამოსვლა, მანამდე სიმღერა გაჰიტდება და შემდეგ ძალიან კარგიც იქნება უკვე ვიდეორგოლიც თუ დაემატება, იმიტომ რომ დროც გავა, ხალხი შეიყვარებს და ნაცნობ სიმღერაზე ვიდეორგოლის ნახვა კიდევ უფრო სასიამოვნო არის. მადლობა ცირა, ძალიან გვიყვარხარ. სიმღერა ძალიან ისეთი სიმღერა მარტივად ჯდება ყურში, მარტივად გამახსოვრდება, მარტივად ყვები და ნუ ზოგადად ესეთი სიმღერები ნამდვილად ძალიან უყვარს ხალხს და ძალიან კარგ განწყობაზე აყენებს და ნუ ერთმანეთსაც უმღერიან ხოლმე, რა თქმა უნდა, ესეთ სიმღერებს და ასე რომ ავთო გისურვებ ძალიან დიდ წარმატებებს და დიდი მადლობა ცირა. მოკლედ მეორე სიმღერაზე გელოდები. მადლობა ცირა, გვიყვარხარ, მე მიყვარხარ, არ დაიდარდოს უყვარხარ, ავთოს, არ ვიცი, შერცხვა ეხლა და იფიქრობს ალბათ თვითონ კიდევ რა უნდა დაამატოს ამ ახალ სიმღერაზე და თეკოს კიდევ ერთხელ ვულოცავ ჩვენი ეთერის მეშვეობით იუბილეს და ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ვაიბერ ჩართო ქონდა უსაყვალეს უნიჭერეს კომპოზიტორ შემსრულებელ ცირა ბზიშულთან. მადლობა, მადლობა. მადლობა ცირა, მადლობა. მადლობა ჩვენს ცირაკოს, აი ორი არა ჩოლებრივ სიმღერისთვის, რომელიც შეიქმნა შენთვის, სწორედ ამიტომაც მოხდა შენ საქართველოს ჩამოსვლა, ხო? ერთ-ერთი მიზეზი, ანუ შენი სტუმრობის იყო ეს. კი, კი, რა თქმა უნდა, ეგეთი მიზეზი იყო. ჩვენ სიმღერა რო დავაპრემიერე, თავიდანვე ვითხარი, რომ ცირა დამიწერ მეთქი სიმღერას მეთქი და ერთი წელი ხმას არ გაქცევი მეთქი. ვაფშე არ დაგირეკავარ. ესე იგი ერთი წელი ხა იკარგები სადმე, თუ არა? არა, ამ სიმღერებზე არც მოგწერ მეთქი, არც არ ფიქროს, რა გიდა, რას გადავეკიდე, სუჩების ავტორო და მე ვთხარი შენი სიმღერების ერთი ალბომი უნდა გავაკეთო მეთქი და მაგის მინდა მეთქი და ეხლა მე რო არ გამორჩეს, მინდა რომ რადიო არ დაიდარდოს მიულოცოთ 18 წლის იუბილე. მადლობა. მე არ ვიყავი აქ, მაგრამ ძალიან მაბედნიერებს ეს რადიო. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მე ამ სტუდიაში გამიმართლა, რომ მოვედი. ძალიან დიდი მადლობელი ვარ. მრავალი წლები რადიოს არ დაიდარდოს, ეშღეროს, ხალხის გული გაეხარებინოს, თაკოსთან ერთად, ყველა ხალხთან ერთად, მთავარ მენეჯერთან ერთად, გიორგისთან ერთად, ფთლად ყველა ფორტუნასთან ერთად და რაც შეეხება ცირას,
მინდა მიულოცო თავის მეგობრის მეგობრის დაქალის დაბადების დღე. ფაქტია, შეიძლება ითქვას ოჯახის წევრის კი არის თეკო მისთვის და ხო და ეხლა როგორი ემოცია მინდოდა ვახ ჩემი ესე მეთქვა რატო იცი აი ესეთი სურპრიზები გააკეთა ცირა გაჟღერა კი ისეთი ნამდვილად ეს სურპრიზები და როდესაც კომპოზიტორს ასე ძალიან მოეწონება და თავის მეგობარს მიუძღვნის მთელი გულით და სულით უძღვნი მეც იმ ადამიანს. იმიტომ რომ ჩვენთვის არის ძალიან დიდი ბედნიერება რომ როდესაც კომპოზიტორი ხელს მოკიდებს შენ პიროვნებას, შენ შემოქმედებას, შენ შესაძლებლობას და მე კომფორტულად ვიგზენი თავი რომ ეს რაც შეუძლია ჩემი შესაძლებლობიდან აი ეს ყველაფერი მორგებული და ესე გავაკეთოთ, ასე გავაკეთოთ, ასე ჯობია და მე არ ვიცი, აი მადლობის მეტი რა მეთქმის მე ცირაზე, რომ აი ძალიან მაბედნიერებ, ძალიან მიხარია და რომ ასეთ ადამიანთან მე ეს გავიცანი და დიდი ხანია თანამშრომლობ და ეს ორიგოთ ახლა მე მგონი გადამიმტერებ, როდის ჩამოდისო, აქ არ დავინახო ჩამოსულ, შეიძლება თქვა რომ ეს მე ჩაწერილი ვიყავი წელიწად ნახევრის წინ რიგში. ყველამ როიცოდა. ყველამ როიცოდა. გაიგო ყველამ. არა, ვიხურე რა თქმა უნდა და შემდეგში კიდე. არა, ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება თავის რიგს და ალბათ მაგიტომაც გაჟღერდა ახლა ეს ყველაფერი, მაგრამ შენ ძალიან ბედნიერი ადამიანი ხარ ის რომ აი ფაქტორად ჩენს ამ ვიზიტზე საქართველოში გამოიწვია ორი სიმღერა, აი ესე დაამზადა შენთვის ცირა ბიშვილის საავტორო და რასთორია ის რომ თითოეულ სიმღერას უფრთხილდები დიდი სიყვარული და ხა ცირამ როგორც აღნიშნა ჩვენ კი ჩვენს გადაცემაში ხა დიდი აქცენტი გავაკეთეთ განარამეაძე მაგრამ ვის შეუძლია ეს აღნიშნოს თუ არა მე რომ ასე თქვა ეთერში მაგ შეხება მსმენელთან ხალხთან მაგ შეხება და მართლა ეს არის სრული სიმართლე 100%-იანი ის რომ ამ სიმღერას განსაკუთრებით ითხოვენ თუმცა ყველა სიმღერას თავისი ადგილი აქვს და ყველა სიმღერას თავისი მსმენელი აქვს და დარწმუნებული ვარ ამ სიმღერის შეიყვარებს ერი და ბერი და როგორც ცირამ აღნიშნა იქება სახალხო და ყველაზე მაგარია როცა სახალხო სიმღერა გაქვს ეს დიდი დიდი სიხარულია. რა თქმა უნდა თემატურად ეს სიმღერები ახლა ცირა რასაც წერს აი ეს ყოველთვის არის ხოლმე რაღაც ჩემ სიყვარულთან ჩემ მეუღლესთან რაღაც ყოველთვის რაღაც გავს იმს და მეთქე როგორ არ ტყავს უბრალოდ ხო და ის ეს მეუღლეს მიუძღვენი ჩვენ გაძლევდა ვიზაჟოლება ცირა მიუძღვნა მეულოცა დაბადების პირველ რიგში იმ ადამიანს უძღვნი მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ რომ ცირა ეს ჩემთვის დიდი პატივია რომ ჩემ სიმღერას თავის მეგობარს ჩუქნის მე ჩუქნი ცირას მეგობარს მეულოცა თეკოს დაბადების დღეს ჩემ მეუღლეს უძღვნი და ყველა შეყვარებულს მე მაშინ თქვენ ყველას გაჩუქებთ ცირა თეკოს შენ ავთო და შენს მეუღლეს ყველას ჩუქნი ამ სიმღერას დიდი სიყვარულით მადლობა ბა მომბანებისთვის ესე იგი ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენოთ რომ მუსიკა ტექსტი არანჟირება სტუდია რა მარტივია ხოლმე როცა ცირაზეა საუბარი ყველაფერს ერთიანად ჩამოთვლი ცირა ბზიშვილი ასრულებს სიმღერას ავთო ჩადუნელი და სიმღერის სახელწოდება მერე რა გიტარა ხვიჩა მაღლაკელიძე საქსაფონი სახელი დავავიწყო ქალბატონი აღნიშნა ხო თუ არ ვსწერი და დიდი მადლობა ყველას ვინც ამ სიმღერაში მიიღო მონაწილეობა და დიდი მადლობა და ვინ შეიყვარებს ვინ შეიყვარებს რადგან სახალხო სიმღერა მადლობა ავთო ჩვენთან მომბზანებისთვის ამ არაჩვეულებრივი გადაცემისთვის და იმედი მაქვს ხშირად გაახარებს შენს მსმენელს შენს გულშემატკივრებს შენი სტუმრობით საქართველოში და ბევრი წარმატებები განსაკუთრებით ახლა ამ ახალ სიმღერას რომელსაც მოისმენს ყველა ვინც ვისმენს და ვინც გვიყურებს. ავთო ჩადუნელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად დასასრულს მიუახლოვდა თუმცა ჩვენ საღამოს 10 საათამდე ერთად ვიქნებით არ დაიტარდა. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად.